Ama David Haşuli 54 წლის ასაკში გარდაიცვალა. Ბოლო ორი კვირის განმავლობაში პოლიტიკოსის ჯანმრთელობის მდგომარეობა მკვეთრად გაუარეს და ის ალადაშვილის კლინიკაში რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფებოდა. David Haşulis 2017 წელს ეგრეთ წოდებული ბეხტერევის დაავადება დაუდგინეს. დაავადების მაპროვოცირებელ მიზეზად ის თავად 2007 წელს ნოემბრის აქციების დროს ცემის შედეგად მიღებულ ტრავმებს ასახელებდა. Nişan sahibi, her az duruş verdi brunde bakalım. Ay ha şut kuzeye da. Her az çemziye de mukide bu. Ne çemziye bak çemiz tuğ davam tavır. Ver davam tavır. Kuli duma basar ya. Kuli duro ama itzora. Kuli duro ama itzora. Kuli duro ama itzora. Dat kuli her az duruş verdi brunde bitti. Asıl ama şut çemziye bak suli tavır. Ha çemziye bak kuli. Şut kuli zamoka da. Ha çemziye arman tavır bine. Kuli kolera bu adam yeriz. Kama upati urable bu. Kama upati urable bit kuli ha. Kuli ha kolera arman mazgan ne bi imre bitisa. Adalık baba. Adamiyenebs aupandiurebda videos uqebda da mere ashantajebda da dghemde martavs am masalebi da tkuen rogor bedavt khmis amoqebas rogor mistoret toals kveni gadaqare es qelaperi mali dakharet qelaxer tsisxliani rejimis tsisxliani zarbamadgeneli tsisxliani rejimsebi bolobleshi dabrunis sheizleba khlo rejimsebi atsertebi artserti tsuti chikas arvisri kaleps arvisri sheizleba მაგრამ თქვენა გამომგზავნ პრიან ხოლადია ცოგლები მიშა ვერ რეგისტრები არ ჩამოგზავნი ვარ მიშა სააგაშილო ვერ რეგისტრები არ ჩამოშულა ერთი ვერ რეგისტრები ხელისუფლებაში მაჩერებდი ვერ გამაჩერებ სამჯერ გინდა და ჩემი მოკლა ვერ გამაჩერებ ვერ ცეკლა ვერ მე მინდა და ძველი მოკლა ის დანამედო ამან ხო მე 10-ზე მეტი კაცი დამესხა თავს. ეს იყო პირდაპირ ტერორისტული აქტი, თავდასხმა. უბრალოდ ჩვენთან ტერორისტული აქტს თუ აფეთქება და რამე სასოციალურ გამოყენება არ ახლავს ტერორიზმთან და არ ითვლება. მაგალითად, მანამდე მხრუჭები გადამიჭრეს და ისიც არ ითვლება ტერორისტული აქტად. ეს თავდასხმა იყო გამშვები მექანიზმი ჩემი დაავადებისა, აუტოიმუნური დაავადებისა, მაანკილოზებელი სპონდილიტისა. სხვაგვარად ყოფილ საბჭოთა კავშირში ბექტერების დაავადებას ეწოდებენ. გიგა ბოკერია იყო სააკაშვილის რეჟიმის მუდმივი გამპრავებელი, იდეოლოგი, დამასაბუთებელი. სააკაშვილი იყო ვიჟდა გადარეული, რომელსაც ეს გიჟური იდეები მოძდეთ თავში და ბოკერია ამას ყველაფერს ამართლებდა. გივი თარგამაძე სული სამოხდით გემუქრებოდა. Sus amuk hadi. Sus amuk hadi. ეს იყო ავტორიტარული რეჟიმი, რომელსაც ჰქონდა ტოტალიტარული რეჟიმის მთელი რიგი ნიშნები. სააკაშვილმა ჩაჯდეს პირველ რიგში და გვერდზე უნდა მიუსვლენ. ბოკერია, ერაბიშვილი, ახალაია, აბაშვილი, მთელი ორივე ფრაქცია ერთმანეთს არ უნდა დავაშოროთ. ძმები იყვნენ ყოველთვის და ძმურად უნდა ჩასხდნენ ერთად. თუ არ დაისაჯა არავინ, მომავალში კალმეურდება და სასჯელის ამოცანა იურისპრუდენციაში ეს არის, არსებობს კერძო პრევენცია და ზოგადი პრევენცია. კერძო პრევენცია, რომ თვითონ იმ ადამიანმა აღარ გაიმეოროს სასჯელი და ზოგადად დანაშაული და ამიტომ ჯიით იმ კონკრეტულ ადამიანს, ზოგადი პრევენცია, რომ სხვას არ გაუჩნდეს ძვლება, რომ იგივე გააკეთოს. შემოწვიდნენ, რავი, რამდენი იყვნენ, შეიძლება 30-40 კაცი რა. გარეთაც იყვნენ კიდე და სულ ყველა ის ვიყავით, სულ ყველა ვხსენეს მაღაზიაში. გარეთ, მაღაზიის გარეთ ვინც იდგნენ კიდე. Ну, ასე თქვა დაინტერესებული პირები რა და კობა დავითაშვილი გამოიყვანეს მე გარეთ, თან მოათრევდნენ, თავია გაჭეხილი, სისხლით არის მოწყული. ბატონი კობას ნაცემი. Ну, სასტიკად, ყველაზე მაგარი ნაცემი ის არის. თუ ნაცემი ქვია კიდე მაგას, რა ვიცი. Маршрутгаш чатенес чатенес маршрутгаш და წაიყვანეს ფორმიანები არ არის არა ფორმიანები არ იყვნენ აი ისე ისინი ეცვათ რა ვიცი სამოქალაქო ისინი ეცვათ ვიზიტით და მანო მერაბიშვილს ვერ ველაპარაკებოდი სხვადასხვა თემებზე და სხვა მეუბნებას სხვა შორის რომ სხვა შორის რომ იცოდეო ისე ყობა დავითაშვილი პრაქტიკულად ჩათვალე რომ მკვდარია რა რას მეუბნებს თქვენ
Ну политикура тут არის, რო იცოდეო, ეს რა ქეთ თუ არის და რას პოლისკო თუ არ და აი ნახავ მალე მოკდება, ეხა ყველაფერს ბონდი ვერ გეთქვი. ეს რომ მითხრა, ეგრევე და უკიდე ყურმილი მიდო. ტელეფონი ზარებ გადის. ჩინეთში ვიყავი პეკინში ოფიციალურ რეზიდენციაში, რა თქმა უნდა ჩინელები უსმენა, რუსეთზე გადიო და რუსები ყველაფერს იცერდნენ. ჩაუშვა ვანო მერაბიშვილი. რომ ეს ოპერაცია სპეც ოპერაცია მომზადებულია ვანო მერაბიშვილის მიერ და ვანო მერაბიშვილი მას როგორც ქვეყნის პრეზიდენტ შეუთანხმა ეს საკითხი. იმიტომ რომ იმ მომენტში როდესაც საუბარი დგებოდა ეს იყო 7 ივნისამდე ესე იგი სადღაც მაისში ეს ჩანაწერი ჯერ გაკეთებული არ იყო. მერაბიშვილს ამს არჩევანი ან თვითონ დაიგრძელოს საპატრულოში ყოფნის ვადა ან დაადასტუროს ის ფაქტი რაც ყველამ ვიცით რომ სააკაშვილის მართლობის პერიოდში არც მერაბიშვილი არც ადეიშვილი და არც ახალაია და არც არავინ დამოუკიდებლად არიღებდა ასეთ გადაწყვეტილებას. მაშინ ამ ჩანაწერის ავტორად სუფრის ერთ-ერთი წევრი დასახელდა, რადგან პარლამენტის დეპუტატის ფარულად მიყურადებას კანონი კრძალავდა. თუმცა რამდენიმე დღის წინ საქართველოს ექს-პრეზიდენტის განცხადებაში კობა დავითაშვილმა სააკაშვილის აღიარება ამოიკითხა. ყოფილი დეპუტატი ამბობს, რომ ექს-პრეზიდენტმა სისხლის სამართლის დანაშაული აღიარა. ეს არის პირველი დადასტურებული შემთხვევა, როდესაც კვარც პირდაპირ სააკაშვილთან მიყვება. რომ ფარული ჩანაწერებს პოლიტიკოსებზე ახორციელებდა ვანო მერაბიშვილი სააკაშვილთან შეთანხმებით. საქმე ის არის, რომ ის სუფრის წევრი, რომელიც სინამდვილეში აგენტი, კონფიდენტი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროსი და არა თავის ინიციატივით მოქმედი, ძალიან საეჭო ვითარებაში, ავტოავარიაში ძალიან მალე იმ ჩანაწერის გამოხატებიდან გარდაიცვალა. და მე ლოგიკური და ბუნებრივი ეჭვი მიჩდება, ხომ არ მოიწილეს თავიდან სახიფათო მოწმე. იმიტომ რომ მისი ჩვენ ის რომ დღეს ცოცხალი ყოფილიყო, მისი ჩვენება ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, ხო? პოლიტიკიდან წასული დიდი პოლიტიკური ბიოგრაფის მქონე კობა დავითაშვილის ეტლით გამოჩენამ საზოგადოების ნაწილი დააბნია და გაჩნდა ვერსია, რომ იგი ეტლს სამუდამოდ მიეჯაჭვა. ვისაც არ გაქვთ ინფორმაცია, გეტყვით, რომ ეს არის 2007 წელს მასზე განხორციელებული თავდასხმის შედეგი, რომელმაც ზუსტად 10 წლის შემდეგ იჩინა თავი. იგი, როგორც თავად ამბობს, ცემის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე დაკითხეს. დავითაშვილი ამბობს, რომ ნოემბრის აქციების მიმდინარეობისას მისი გატაცება და ცემა მიხელ სააკაშვილის დავალებით პოლიტიკური ანგარიშ სწორების მიზნით განხორციელდა. დღეს კობა დავითაშვილის იმუნური სისტემა სხვა დაავადებების ნაცვლად საკუთარ ორგანიზმს ებრძვის. გაუცაძლისი ტკივილების მიუხედავად კი უნდა იაროს, რომ არ გაშეშთეს. რეჟიმის მსხვერპლი ნახეთ ვარლამ ციკლაური სიუჟეტში. გაგრძელდებას, შიმშილობას გაგრძელდება აქციებით. ეს არის ბატონო ქართული დემოკრატიის სახე. ყოფილი პოლიტიკოსი, იურისტი კობა დავითაშვილი მესამე თვეა მძიმე დაავადებას ებრძვის. ეს 10 დღე ძალიან მიჭირდა ამის გაკეთება და ეს 2 დღეა რაც შევძელი კურნამობის შედეგად, რომ მანქანაზე დავიჭარიო. მე მიჭირს ბეხტერევის დაავადება. ეგრეთ წოდებულმა ბეხტერევის დაავადებამ თავი რამდენიმე თვის წინ იჩინა. დიაგნოზის დასმიდან რამდენიმე დღეში ჯერ სიარული გაუჭირდა, შემდეგ კი კიდურების მოძრაობა. ეს არის ხერხემლის ყველა მალის ანთება ერთდროული, რომელიც იწვევს მალების მერე შეზრდას. გამშვები მექანიზმი იყო ტრავმა. ძალიან ისეთი ვერაგი დაავადებაა და ძალიან რთულად დასადგენი. იმიტომ რომ ეს არის შენივე იმუნური სისტემა გებძვის შენ. აუტოიმუნური დაავადების იშვიათობიდან გამომდინარე სპეციალური წამალი საქართველოში არ იშოვება. იმუნოდეპრესანტი საზღვარგარეთიდან ჩამოაქვს. ერთი გადასხმის ღირებულება 3200 ლარია. სპეციალური მედიკამენტი ორ თვეში ერთხელ უნდა მიიღოს, რათა მოძრაობა შეძლოს. ტკივილის მართვის ცენტრში ძლიერი ტკივილების დაძლევაში ეხმარებიან. იმისათვის, რომ პაციენტის მდგომარეობა არ გაუარესდეს, სხვადასხვა სახის გამოკვლევა უტარდება. კურნალობა კომპლექსურია, ფიზიოთერაპია, ვაკუუმთერაპია და ლაზეროთერაპია. ტკივილების შესამსუბუქებლად ექიმები ოზონის თერაპიასა და სპეციალურ მასაჟსაც მიმართავენ.
დაესვა დიაგნოზი ბექტერევის დაავადება. ბექტერევის დაავადება მართლაც რომ რთული, ქრონიკული და სამწუხაროდ განუკურნებელი დაავადება. ის მიმდინარეობს ძირითადად გავათეძოს სახსრების, მალთაშორისი დისკუების და არავერტებრული რბილი ქსოვილების დაზიანებით. აი ამ დროს ხრტილოვანი ქსოვილები გარდაიქმნება ძლოვან ქსოვილად და მიმდინარეობს ხერხემლის გაძვალება. დაავადების სრულად განკურნება შეუძლებელია, პაციენტის მდგომარეობა კი რთული. ექიმი გვიყვება, რომ მაანკილოზებელ სპონდილიტს, ანუ ბექტერევის დაავადებას ძირითადად ძიმე ფიზიკური ტრავმა იწვევს. შალვა გაბადაძის თქმით, ხშირ შემთხვევაში დაავადება ადამიანის ორგანიზმში 10 წლის შემდეგ ავლენს თავს. ჩვენ შემთხვევაში დაავადების გამშვები იყო სწორედ ფიზიკური ტრავმა. მაგრამ საოცარია ის ამბავი, რომ ბექტერევის დაავადება ვითარდება შემპარავად, ნელი ტემპით და თავს იჩენს მხოლოდ რამოდენიმე წლის შემდეგ, მაგალითად 10 წლის შემდეგ. ეხა როგორ ვარ? აი სპორტსმენი დოპინგს მიიღებს ისე. ანუ შემიძლია პრინციპში გარეშე ცგავია რა ამ წუთში. რამდენი ხანი გრძელდება ეს? ვაჩნია როგორ მოვლით თავს. ანუ დაახლოებით 9:30 საათის წინ გავრცელდა ცნობა, რომ კობა დავითაშვილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში მოათავსეს. რა სარგიშო მე რა ნაბა? ძიმე დიაგნოზს კობა დავითაშვილი 2007 წლის 7 ნოემბერს მისი ცემის ფაქტს უკავშირებს. იხსენებს, რომ იმ დროს მძიმე ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი გახდა. სასტიკად ცემეს, რის გამოც სხეულის სხვადასხვა სიმძიმის ტრავმა მიიღო. 10 წლის შემდეგ კი მდგომარეობა დაუმძიმდა. დაზიანებები მივიღე თავის არეში, ძირითადად ძლიერი სისხლდენა და კისრის არეში, როდესაც ორი მალა დამიზიანდა, უბრალოდ მალებს შორის ხრტილები. თუმცა თვითონ ეს დაავადება, ბექტერევის დაავადება გამოვლინდა 10 წლის შემდეგ. სამწუხაროდ ამ დაავადების თვისებაა, რომ საშუალო დიაგნოზირება და გამოვლენა სიმპტომებისა ხდება უკვე მაშინ, როცა საკმაოდ უკვე გვიანია. ახლა ყოფილი დეპუტატი ონლაინ მედია პლატფორმის თანამშრომელია. პოლიტიკიდან ჟურნალისტიკაში გადანაცვლების მიზეზს თავად გარემოებებითა და ამ საქმისადმი ინტერესით ხსნის. კამერის რომელი მხრიდან დგეხარ, რა მნიშვნელობა აქვს? თავარია კამერასთან ხარ, ხო? ვიდეო კიქით ხარ, ეს გამოდივარ აქეთ. არ არის არც ნელია და არც იოლი. მაგრამ მე მგონი ყველაზე ბუნებრივი გადასვლა. ჯანმრთელობის მდგომარეობა გადაცემების ჩაწერაში ხშირად ხელს უშლის, მაგრამ ქმერთის ჰიპოთეზა მისთვის შემოსავლის ერთ-ერთი წყაროა. ჟურნალისტის ამპლუაში მყოფი ყოფილი პოლიტიკოსი ფარხმალის დაყრას არაპირებს, ამბობს, რომ დაავადებასთან ბოლომდე იბრძოლებს, იქამდე, ვიდრე მისი სხეული ამის საშუალებას მისცემს. რადგანაც კაცნი ქვიან შვილნი სოფლისა, არც კაცი ვარგა, თუ მცოცხალი გასაემსგავსოს.